ჩვენ ზუსტად ვიცით, სად იმალება ეგრეთ წოდებული უზენაესი ლიდერი, ის მარტივი სამიზნია. ჩვენ მის მოკლას არ ვაპირებთ, ყოველ შემთხვევაში ახლა არა. წერს დონალდ ტრამპი სოციალურ ქსელში. ცოტა ხნით ადრე კი ამერიკის პრეზიდენტმა ირანს უპირობო დანებება მოსთხოვა. ირანში საქართველოს საელჩო მოქალაქეებს მიმართავს და მოუწოდებს საჭიროების შემთხვევაში ცხელი ხაზის ნომრებზე დაუკავშირდნენ. ომანის ყურეში რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტის სანქცირებული ტანკერი იწვის, მას ცეცხლი ნავთობის გემთან შეჯახების შემდეგ გაუჩნდა. აკრედიტაციის საბჭოს ახალმა კომისიამ გიორგი უშიკიშვილს, მალხაზ ერქვანიძესა და ოთარ კაპანაძეს ხალხური სიმღერისა და გალობის სწავლებისთვის აკრედიტაცია არ მისცა. მიმართვას უშიკიშვილი ავრცელებს. მე. კომისიამ უარი გვითხრა, რომ არ ვართ კომპეტენტურები, რომ ხალხური სიმღერა და გალობა ვასწავლოთ სტუდენტებს. ინდონეზიაში ვულკანი ლევოტობი ლაკი-ლაკი ამოიფრქვა. ფერფლის სვეტის სიმაღლემ 11 კილომეტრს მიაღწია..